ნიჭიერის გენერალური სპონსორია Liberty ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატი. მაღალი, 18%-მდე სარგებელი ლარში. პირველი კონკურსანტი პროფესიით დირიჟორია. მე ვარ დავით ხუციშვილი, ლაგოდეხიდან, ვარ 47 წლის. მე პროფესიით ვარ დირიჟორი. თუმცა დღეს ორკესტრის ხელმძღვანელობას არ აპირებს. ძალიან მიყვარს მუსიკა და დღეს ყველასთვის საყვარელ ნაწარმოებს შევასრულებ. მოგესალმებით, გაგვეცანით თუ შეიძლება? დავით ხუციშვილი, 47 წლის. ვაუ, სეკა. რა შეგვისრულებ? სიმღერას კინოფილმ დისკოს მოცეკვავიდან გოროკინა გალოკე. ჯიმი, ძირჟი გიტარო, ხო გასმის? საინტერესოა. დავიწყოთ კოროკინა. გალოკე. ეხა უკვე ხელს გრძნობ როგორ მიიცუც. უკომენტაროდ. გოროკინა გალოკი ასე დეჯიე, ასე დემარე, ამ დელმალოკე. ნუ არ გაგიჟე. გოროკინა გალოკი, უმია დელვალოკი. საიდან იცი ბიჭო ნუ რა ჩემში ზის. გაგაკვირვო? აბა, წავიდა, გამაოცე. ნასონა ნაჯანდი ეჰოსე ჰამგობია დოროკინა გალიკი დნია ასე გეჯიე, ასე გემარე, ამ გესედელვალოკი ო. აზზე არ არიან რა. შენ პირადულას მიიღებ. რა თქმა უნდა. ეს სიმღერა ცნობილია, ეს კოროკინა კალოკე რას ნიშნავს? როგორ არ იცი კოროკინა კალოკე? აიღე ნაყინი და გალოკეო. კოროკინა კალუკი მე ვცეკვავ. აა, მადლობ რომ მოხვედი. მაგარი ჯიგარი კაცი ხარ. გენაცვალე რომ ერთობი ამ ინდური სიმღერებით, მაგრამ ეს არ არის ის, რასაც ნიჭიერი ეძებს. მე მაპატიე. აგრეთვე სიმპათია მინდა გამოთქვი, რომ ძალიან მხიარული და გადამდები სიკეთის ადამიანი ხართ. გაიხარეთ, მადლობა. წავიდე? არა, ნანუ, წარმატებები მინდა გისურვოთ ერთადერთი. ნიკამ მას რაც ჩემმა კოლეგებმა თქვეს, იმას ვეთანხმები, თქვენ ძალიან პოზიტიური ადამიანი ხარ და ეს არის ცხოვრებაში მთავარი. მადლობა. ხო და ნიკა, რამდენი პოზიტიური ადამიანი გადაგვიყვანია პოზიტიურობის გამო შემდეგ ტურში. მოდი კენჭი ვყაროთ მაინც. მოდი, ახლა. მოდი. ჭოლა თქვი, ჭოლა. მე მაინც არას ვიტყოდი, იმიტომ რომ ჭოლა ამბობს არას. ნუ რატო უნდა მიიღო ტრავმა მერე? სამწუხაროდ უნდა გითხრათ არა. ნუ ორი არა, უკვე და აზრი აღარ. არა, მე აა სამი არა. აი მე კი ვამბობ ის, მაგრამ რა საჭიროა ეს კი? მადლობ. მაგრამ რაც გვინდა თქვენი კი? კოროკინა კაროკე. დიდი მადლობა, მიყვარხართ. თქვენც რა კაი კაცი გამიგდეთ, რა იყო? ლაგოდეხელი დისკოს მოცეკვავე პროექტს ტოვებს. გოროკინა კალოკე. მაგარია. სამწუხაროდ არა უშავს, ყველაფერი კარგია, კარგად. ვის მივცე? აი გამოგართულდა. კარგად. აბა დაგავდანდებოდე. დახვამდი. ვაიმე კოროკინა კა. იცოდი შენ ეს? როგორ არ ვიცოდი დისკოს მოცეკვავე, შენ გენაცვალე იმასთან ერთად რო დადიოდი, დაშტრიკინებდი, რა ქვია ეგ. ჯენი როსთან. ჩვენ მაშინ ინდურ კინოს უყურებდით ერში.